Caucasis tehnologie biscola țar hogitgent. Es aris CSD. Შემდეგი თემა არის footnote-ები და endnote-ები. Ვნახოთ ახლა რას წარმოადგენს ისინი. Განმარტებები, მაგალითად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რომ აი ამ დოკუმენტის ბოლოში, მაგალითად შეგვიძლია ჩავსვათ insert footnote-ი, რაც გულისხმობს განმარტებას კონკრეტული სიტყვის. Insert footnote-ის გამოძახების დროს აი ეგ დაჯდა ერთიანი და ქვემოთ იქნება ითხოვს განმარტებას. განმარტება შეიძლება ჩაისვას რასაკვირველია ქართულ ენაზეც. Tu amis წინ შეგვიძლია ჩვენ კიდევ მომინდომოთ და ჩავსვათ კიდევ ერთი განმარტება, მაგალითად სკოლიო insert footnote-ი გამოვიძახეთ და ნახავთ რომ უკვე რადგან ერთიანის წინ ჩავსვით ახალი, ეს ნიშნავს რომ ის გახდა ერთიანი, ეს ორიანი და აქ უკვე გამოჩნდა პირველი ხელახლა დასაწერი. Მოკლედ როგორც მივხვდით, რიგითობას თვითონ იცავს. Ასევე შესაძლებელია ახალ გვერდზე სკოლიოს ჩასმა, თუმცა footnote-ის setting-ებში შესაძლებელია იყოს bottom of page-ი, სადაც იქნება number formatting-ი მითითებული თუ როგორ გამოიყურება და start at, მაგალითად ერთიანით, continues დაუშვათ, ანუ შეგვიძლია გააგრძელოთ, ან იყოს restart each section-ი, ან restart each page-ი. Nu tu continue, am შემთხვევაში ვაძლევთ insert-ს და როგორც ხვდებით, ანუ ჩასმის დროს უნდა გაითვალისწინოს მის წინ არსებული სკოლიოები და ჩასვავს უკვე მესამე სკოლიოს. Tu მივცემდით restart each section-ს, მაშინ გვექნებოდა ყოველი სექციისათვის ახალი და tu მივცემდით restart each page-ი ყოველი ფურცლისთვის ახალი ნომრები. Და ასევე არის ბრძანება endnote-ი, რომელიც ჯდება ან სექციის ბოლოს, ან დოკუმენტის ბოლოს. Documentis bolos, შესაძლებელია დაგალითად ABC-ის ფორმატით ჩასმა, აქაც იყოს numbering-ი continuity to restart each section-ი. Დავუშვათ insert-ი და ხედავთ რომ დოკუმენტის ბოლოში ჩაჯდება განმარტება ამ კონკრეტული სიტყვისათვის და რასაკვირველია control კლავიშითა და ამასოზე ხელის დაჭერით ავტომატურად აი ეს განმარტება დიახ და control ღილაკზე და ამაზე ხელით დაჭერით, რასაკვირველია ეს ყველაფერი უკან დაბრუნდება, ანუ გამოხდება გადასვლა იმ ნაწილზე. Აი როგორც ხედავთ, გადავედით კიდეც. ამით ის სკოლიოები და footnote-ებით, endnote-ებით ავასრულებთ. ეს არის CSD.